რეგიონებში და ვიცი ხალხის განწყობა და ჩაატარონ რეფერენდუმი, თქვენ თვითონ დაინახავთ რეალურად ბურჯულები დაგვანებონ თავი. თუმცა დღეს დაახლოებით 100 კაცია ხო თქვენს აქცია? რა გასაც მეტი კაცია, მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა. რამდენი კაცია ნახეთ იქ? მთელი ამერიკა, მთელი ამერიკა ხარს უჭერს, მთელი ნაციონალური მოძრაობა მილიარდობით დოლარით დაფინანსებულს, მაგრამ რა? დიდ ბევრია რაოდენობა? აი ეს არის ქართული ქრისტიანული ტერიტორია. ეს არის სუფლისეური მიწა. და რასაფრთხე მიქრება საქართველოს ტერიტორიას? მე ლექსით მოვითხოვ იმას, რომ საქართველო არ მოშევიდეს არც ნატოს დაბლოკვაში, ბლოკის ქვეშ არ უნდა იყოს აქ საქართველოში საერთოდ ესეთი რაღაც არ უნდა იყოს. რატო? აი დომინირებს ის, რომ ვიღაც საქართველოს არ ჭირდება ნატოში ინტეგრაცია. ინტეგრაცია არის ზედმეტი, საერთოდ. ჩემდერები შეხედულება ეს არის. ზალინის საზოგადოება ვართ ჩვენ, გორელები ვართ. გორელები ვართ ზალინის საზოგადოება. ჩვენ ნატო არ გვინდა შულო. რა რატომ არ გინდათ? არ გვინდა, იმიტომ რომ მე ამერიკელთან ინგლისურად ლაპარაკსა, მე ისევ რუსეთთან დიალოგი მირჩენე, ის ერთ მორწმუნეები მაინც ვართ, მაგრამ საერთო ჯამში არავინ არ გვინდა. დავი გაგვანებონ სუყელამ. ჩემი აზრი ეგ არის. იცი რა არის? ჯობს ერთი დღე ლომი იყო, ვიდრე 100 წელი ცხარიო, ეგეც გამიგია. არ გვინდა არავინა. მაგრამ ამერიკელებსა და ნატოსა ისევ რუსეთი გირჩევნია. თავის დროზე რუსეთმა გადაგვარჩინა. და 2008 წლის 2008 წელს შულო პატარა ფინიამ რო სპილოსო გაუაროს და გამოაროს ერთი აჯერ რო შეყეფოს არა ის სპილო ადგება და ფეხზე ადგება და გაჭყლეთო. რას ეკაპუნებოდა ის გიჯი სააკაშვილი რუსებსა, რა უნდა და აჯობებდა? და უკრაინაში რაც აი უკრაინაშიც ამერიკელების ბრალი არაც ახდება. რუსეთს ამართლებ ყველა შემთხვევაში 2008 წელს რა უნდათ ამერიკელებს უკრაინაში, რაზე გააგიჯეს ის მშვენიერი ხალხი?